მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის ჩვენ პირველი პოდკასტი. ჩვენ მოგიყვებით კომბატ სპორტზე, ზოგადად კომბატ სპორტზე, როგორ გაიარა ქართულმა კომბატ სპორტმა გზა ამ დონემდე, როგორ დაიწყო ყველაფერი, რა პერიოდი განლო ამ ყველაფერმა და როგორ მოვედით დღემდე. მე მინდა გაგაცნოთ ჩემი თანაწამყვანები, ესე რომ ვთქვათ, აკაკი ჩადუნელი, რამას მებრძოლი, ვინც მისნობთ, ვინც არა და ნენელა გავისნობთ კარგად ერთმანეთს. დავით ქვაჩახია. Ორი წაგებე მაქვს მხოლოდ და მხოლოდ ზომბისთან, მაგრამ სამი მოგება და ზომბის ოდესმე დავარევანშებ, პირდებით. Da, როგორც ბიჭებმა თავიდან შეფთახვით თუ როგორც მოიაზრეს, მე თავარი წამყვანი გიორგი უდიდესი ტაბატაძე. თავარი წამყვანი სამპულაში გიორგი ტაბატაძე ყოველდღე. Да, ბიჭები. Могвед ранкиров შევახსენო მაინც. Реверсულად დაუგარცხებელი მეწოდრე. ხიშტების პარიანზე გადის გიორგი. Კარგი. კარგი, მადლობა დავით ესეთი წარგენისთვის. ჩვენ გვინდა რომ პირველ პოდკასტში ვილაპარაკო ზოგადად ქართულ კომბატ სპორტზე, როგორ მოვედით აქამდე, ეხლა რა პერიოდი გვიდგას კონკრეტულად, იმიტომ რომ ნუ ბიჭო, ეხლა აღზევების პერიოდში ვარ. აღზევების და ესე ვანგრევთ ყველაფერს აბსოლუტურად. ესე რომ ვთქვათ, პიკში ვართ. Magram, ეს პიკი მე ვფიქრობ მარტო და დასაწყისია ჩემი აზრით. ეს პიკის დასაწყისი რა, იმიტომ რომ წინ უფრო მეტი სიგიჟე გველოდება ჩემი აზრით. საქართველომ კი არა, თელმა მსოფლიომ ნახა რა გააკეთა მერაბდვალიშვილმა და ნუ ილია თოფურიამ როგორ ჩამოიყარა ვოლკანოვსკის სოჩიკები და ჩაუგო ავსტრალიას შუქები. მერაბდვალიშვილმა ტრიპელსი ჩამოიკიდა და გაატასავა. კარგად თუ დააკვირდით, რამხელა ნოკაუტში იყო ვოლკანოვსკი მენა. მოწყვით, ან გააქვს რომ დედამიწიდან. Да, აი, აკაკი, როდესაც ჩხუბი დაიწყო, თუ დააკვირდით ბიჭებო, ჩხუბი როდესაც დაიწყო, ვოლკანოვსკის სახეზევე ეტყობოდა, რომ ილიას ხელების ეშინოდა აშკარად. Და ნოკაუტის ეშინოდა. კი, ილიას ხელების ძალიან ეშინ. Су გაურბოდა, су ჯებებზე იმუშავებდა. ერთი მომენტი იყო, თუ დაამუღამეთ, არ ვიცი. ფეხი ლოუკიკი გაუქნია ვოლკანოვსკი, ფეხი დაუჭირა და გადაატრიალა და ეს უცებ გაიქნია ბექფისტი. ეგონება ვიღაცა მოზდებს გაგიჟებული. კი, სულ გარბოდა, მთელი ჩხუბის გამოლობაში გარბოდა. ვაფშე ჩემი აზრით თლიანობაში მახაჩევის ნოკაუტის მერეც ძნელი იყო. ილიას რო მომაკვდინებელი ხელები აქვს და ვიცას არ უნდა მოხვედრო და ის ხელი ყველა რო გაითიშებოდა მაგას მაგაში ორი არც არ არის. ბერმა იგრძნო. საერთოდ ეხა ძალიან მალეც აიგო ვოლკანოვსკიმ ჩხუბი და ალბათ იმიტომ გარბოდა რა მთელი ჩხუბის განმავლობაში. ვოლკანოვსკი, მე ვფიქრობ, რომ ვოლკანოვსკის ერთ-ერთი ის თულია დაბრუნება ნოკაუტი. თულია და ანუ ვოლკანოვსკის ესე რომ ვთქვათ, მაგ აი ეგ რაც დაემართა რა, ესე რომ ვთქვათ, მაგის იმტერი იყო ეგო. ვერ ეგუებოდა რომ წააგო მახაჩევთან ნოკაუტით და უცებ მოუნდა რომ სო ილია თოფურია დაუმარცხებელია და ამას და ვერ ეგუებოდა ანუ ესე რომ ვთქვა რომ აი ვერ ეგუებოდა ხალხის იმ აზრს რომ იცი რა ილია თოფური ახალგაზრდაა ძალიან მაგარი კრივით და შეუძლია ვოლკანოვსკის გათიშვა აი ამ ყველაფერს ვერ ეგუებოდა რა ჩემი აზრი ეგეთი აცი მოუწევს შეგუება რეალობასთან და ფიქრობთ ისე ვინ იქნება შემდეგი ილიასთვის იმიტომ რომ ცოტა ესეთი თემა. ისევ ცოტა ქაოსიც არის მაგ წონაში. ქაოსიც არის. ეხა მე ნახე მაქსოლოვის საერთოდ გეიჯის ეშკურია. აი მე ვნახე ხაბიბ ნურმაგომედოვის, ხაბიბის ერთ-ერთი კომენტარი ვნახე, რომ ანუ იძახოდა რომ ჰოლოვეის და გეიჯის საჩხუბებენო რა და თუ დამარცხდება ჰოლოვეიო, ვინ ანუ ვინ არის შემდეგი კონტენდერი ილიასთან ჩხუბისო და ჟურნალისტი ეკითხება რომ რას ანუ რას იტყვის თქვენ თანამემამულე ევლოევზეო და ანუ რაღაც მომენტში ისეთი დაბნეული იყო რა ხაბიბი ეს კითხვა რო დაუსვეს რომ ანუ თვითონ ხაბიბმაც იცის რომ ევროვი არ არის ლეველი იმის თოფურიასთან ახლოსაც ვერ მივაჩები ლეველი არ არის ანუ ევროვის ესე რომ ვთქვა გეიმპლენი ყოველთვის ჩხუბში არის რომ დაიწყება ჩხუბი აწובה თავისი ფიზიკურობის ხარჯზე აი ბოლო ევროვის ბოლო ჩხუბი იყო აი ლოპესმა ყველანაირი მას დაიწყო. არა, ბოლო ჩხუბი ეგ. ბოლო არ, ბოლოს წინა. მაგრამ ბოლო ჩხუბშიც ჩემი აზრით არალეგალური დარტყმა არ იყო. არნოლდ ალენმა დაარტყა სრულიად ლეგალური დარტყმა და მან შეიძლებოდა დაფინიშებულიყო ევლოვი. ანუ
ელოებს არ ჩემი აზრით არ გააჩნია ის დონე რაც თოფურია. რაშიც აჯობებს თოფურიას. თოფურიას ჯერ არ გვინახავს მიწაზე ჭიდაობა, გრეპლინგი და ჯიუჯიცუ, რომელიც ვიცი თუ არის შავი კამარი. თოფურია გვინახავს UFC-ში და გრეპლინგი. UFC-ში ჰქონდა საბმიშენები. დებიუტის კარგად სუსუძი წავიდა დებიუტი. UFC-ში ჰქონდა საბმიშენები UFC-მდე ჰქონდა საბმიშენები თოფურიას და UFC-ის მოსვლის შემდეგ UFC-ში ნოკაუტები მიაყარა. მხოლოდ ერთი იყო საბმიშენი მიჩელთან და მანდ ფეხზე დაანგრია და შემდეგ ან მიჩელი მანდ უკვე მორალურად საერთოდ. ხო რა, მანდ უკვე ყველაფერზე გაიჩიშა. ყველა მიჩელი არა, ყველა დაშალა ვაფშე. ხო, ჯერ არ გვინახავს თოფურიას ანუ თოფურიას უნარები, ანუ თოფურიას უნარები პარტერში არ გვინახავს სერიოზული მოჭიდავეს. არ გვინახავს სერიოზული მოჭიდავესთან და მე პირადად ვერ აღგვიქვამ ევროებს ისეთ სერიოზულ მოწინააღმდეგე თუნდაც ჭიდაობაში, რომ ილია თოფურიას გაუწიოს კონკურენცია. შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ სუბიექტურად და ძალიან მიკერძოებულად ვლაპარაკობთ ეხლა, მაგრამ ეს არის უბრალოდ რეალობა, რასაც ჩვენ ვხედავთ. ანგრევს ყველას ფეხზე. მივარო ჭიდაობა დევლოევი. ხო, აი ეგ არის ზუსტად, აი ეგ არის ზუსტად. ჩემიას დაბერკოტი დახვდა ეგ. აქ ისიც არ უნდა დაგვაუწყოს, რომ ილია თოფური არის შავი კამარი ჯიუჯიცუში. ანუ ეს უკვე ძალიან ბევრ რაღაცაზე ძალიან ძლიერი მებრძოლია. აი ჩემთვის საინტერესო ჩკუბი იქნებოდა ილიასთან 60-ში ჰოლოვეი და იაი როდრიგესი. მაგრამ იაი როდრიგესი აი არ ეკუთვნის. არის არც ეკუთვნის, ორტეგას უფრო ეკუთვნის. აი ნახე როგორი რაღაცა იაი როდრიგესმა გააკეთა კომენტარი, რომ ანუ მე ილიასთან ჩკუბი არ მსურს, რომ მისი ცემა მინდაო. და გავიხედეთ და სადღაც ერთ კვირაში ორტეგა ამჩო. და შეიძლება დაბრუნდა კამბექი გაუგეთ. კამბრო ლოგიკური სცენარი იქნება, რომ ელოები შეხვდეს ორტეგას, იმიტომ რომ ორტეგა მის გამო იჩხუბა, ხო, ან საქამრო და მიიღოს, ან წინა საქამრო. რახან სამი წელია რომ ჩხუბია, ჩემი აზრით ერთ ჩხუბში არ იმსახურებს საქამროზე ჩხუბს. და ამიტომაც უფრო ლოგიკური იქნება ელოები ითხოვს კამარს და ელოები და ორტეგა შეხვდნენ ილიასთან ბრძოლაზე რა. ყველა ჩემი აზრით 90% დარწმუნებული ვარ, რომ ეგ მოხდება. ილიას მანამდე შეიძლება მოიცადოს ილია, ან ვოლკანოვსკისთან მეორე ჩუბი ჩაიშლოს. ევლოევს თუ უნდა კამარი, ერთი გამოცდა მაინც ჩასაბარებელი აქვს. ტოპ 5 წევთან აუცილებლად მინიმუმ ერთი ფინიში მაინც ოქონდეს ადმი რა. კი, აი ეგ არის, რომ ან UFC-ში ფინიში არ აქვს. ტოპ 5-ის წევრთან, ნუ ჩხუბია, ეხა მაგას ვერ გავიგებთ. 18-ში არ აქვს, ხო? ან არც ერთ არა, UFC-ში არ აქვს ფინიში ევლოევს. მაგრამ გამოცდა უნდა ჩააბაროს იმ ხრივ, რომ ტოპ 5-ის წევრთან მაინც უნდა მოახერხოს დამაჯერებელი გამარჯობა. ნუ გამარჯობა უნდა მოახერხოს ტოპ 5-ის წევრთან, მაგრამ მანდ უკვე ეხა ჩვენ შეიძლება ვლაპარაკოთ, რომ ის ალენი მე ტოპ 5-ში იყო, მგონი მე-5-ე იყო. ილიაზე ერთ სიტყვი, რომ ილია სახით მივიღეთ ერთი სუპერ ვარსკვლავი. სუპერ ვარსკვლავი. არსებობენ UFC-ში ვარსკვლავები, მაგრამ ილია არის ახლა სუპერ ვარსკვლავი და მე მეშინია იმის, რომ არ წაუდეს შოუსზე, არ გაუდეს. შოუს ჩუბები არ აიყოს რა. მინდა რომ ერთ-ერთი გოუთი იყოს საქართველოსთან ილია თოფურია რა. ჩემი აზრი ესა. მინდა რომ თავის წონაში გადაუვარ 1-2 ჩუბი ჩაატაროს და მე რეაუდეს მახაჩევთან. ეგ ისე ფურცელზე ჩანს და ის შორიდანაც ჩანს, რომ უნდა მახაჩევ თვითონ ილიასაც უნდა. კი, ნუ ორი წელი ჩემპიონი უნდა სუპერ ჩუბი იქნება და რა თქმა უნდა ინტერესი შედის. მაგრამ კამარი უნდა დაიცვას ჩემი აზრით 1-2 ჯერ. თან როგორც ვიცით, მახაჩევს სექტემბერში უნდა დაბრუნება. მოდი ორიოდე სიტყვით მერაბის პერფორმანსას რო შევეხოთ. ნამდვილი მანქანაა. მინდა მაგარი უნდა მოსოები ვიქნებით. მინდა მანქანა არის. აიც რა მომენტი დაამახსოვრდა, ალბათ ყველას ეგ დაამახსოვრდა, მაგრამ აი რო აიღოს ეხუთო ოლიმპიური ჩემპიონი, სამი ჩემპიონი. თან რო აქედან გუდავდასაოს და თან მარკ ცუკერბერგი სამი ჩემპიონი ერთ კაცში აიღო და დაახეთ კაც უკემბექთან იმენა ჰა ახლა კი ანუ ორი კამარი და ერთი ოლიმპიური მედალი გადაიწყდა და დაახეთ სეხუდოს აგერ თქვენი სეხუდოს კომენტარი ნახე უყურებდა მერაბთან ჩხუბს და თვითონ იმძახოდა რომ ანუ ეს იყო სამარცხინო, როგორ ამიღო მერაბმა ხელში, მომატარა მთელი ოქტაგონი და დამაგდო ძირს ხალხის თვალში. ანუ სეხუდო პირველ რაუნდში კარგად უმკლავდებოდა მერაბის. კი, ნუ ნოკდაუნშიც Take down defense-ის კარგად ქონდა, თვითონაც შედიოდა და ნოკდაუნ და აი ძლიერი დარტყმას გაარტყა. შეიძლება მაგრამ მე ვფიქრობ, ტემპი, ისეთი ტემპი აქვს მერაბს, რომ მერაბს გაუძლო.
ძალიან რთულია. 4G უნდა გახდე ოლიმპიური ჩემპიონი. შეიძლება მაიცერი. ისეთი ტემპი ქონდა რომ მეორე რაუნდში უკვე სეხუთო დაღლილი იყო. თან კარგად დაღლდა. მე რაბის ეგეთ ტემპში შეუძლია კიდე ალბათ 30 რაუნდი ჩვენ. კიდე ანუ თან ცოტა ხანია. როგორც ანუ მე რაბის კულისებიდან გამოვიდა ინფორმაცია სეხუდოსთან ჩუბამდე ორი რაუნდი მძიმე სპარინგი ჩაატარა ალჯოსთან. ეს რაღაც არამქვეყნიური ენერგია აქვს მაგ ადამიანს და მე ვფიქრობ რომ აი უგვირვინო მეფეა ჩვეულებრივად ჩემპიონი ყველა ვარიანტში ჩემპიონი თავისონის ჩემპიონი ეს ნუ უკვე დაანტა ეს ვიღაც ჯამბაზი რო ყავს იქ ქამრით ეგ არანაირად არ არის ჩემპიონი ჩემპიონი კი ეხლა ნახოთ რა იქნება UFC 299-ზე ჩიტოს შეხვდება ანუ ყველა ვარიანტში ვისითის რომ დანამც დაადასტურა რომ შემდეგი არის ქამარზე ბრძოლა კი თუ რაღაც ჩიტო უმარტივესი არის და უფრო ჩემი აზრით თუ რაღაც კი ჩემი აზრითა მერაბმა ომალისთან თუ მოხდა ჩიტოს თუ მოუგო ომალიმ თუ კარგად დაუფარა დისტანცია მერაბმა პირველივე რაუნდში თუ იგზნოვის დისტანცია და კარგად გადაუდი და კარგად დაუფარა შემდეგ როგორც სხვა დანარჩენები გაანადგურა და გადაუარა აი მასე გადაული მერაბი ყოველდღე ხუბს რომელსაც აგებდა და ან აგებდა რა მიიღო მძიმე დარტყმა მორაესთან სეხუდოსთანაც მოხდა ერთი დარტყმა რომელიც ისე თქვა იგივე იყო ზუსტად შეაბარმაცა კი ხო ანუ იყო პირველ რაუნდში როცა უკვე ამ ტემპს ჯერჯერობით უკლავდებიან მაგრამ აი თავი არის ჩემი აზრით ორივე მეზოთან რომ პირველ რაუნდიანი იქნება ეს პირველ რაუნდს ანუ ასე ვთქვათ გადავაგოროთ პირველ რაუნდში ვიგზნოთ და უზვიროთ და ნახოთ რომ კი ვсё მაგრამ მეორე მესამე მეოთხე მეხუთე რაუნდი მერაბსთან ომალი სიზუსტე შანსი არ აქვს აი მაგაზე მინდო და ბრძოლებთან შედარებით რაც მათ ქონდათ აი მაგაზე მინდო და ყურადღების გამახვილება რომ შონ ომალი ესე რომ ვთქვათ შეიძლება მერაბისთვის ადვილმოწინააღმდეგედ გვეჩვენება მაგრამ ძალიან ზუსტი დარტყმები აქვს აი ძალიან ზუსტი დარტყმები აქვს და დისტანცია ერთ-ერთი ჩემი აზრით ერთ-ერთი საუკეთესო კრივი აქვს UFC-ში რა აი თუ ნახეთ ის მოუტინიოს ეს ფეხებს ფეხსა ძალიან მოუტინიოს რო შეხვდა ეგ ჩხუბი თუ გაქვთ ანახი წვანეთ ხო ქონდა შეღებილი თმები ხო მაგრამ ეგ ჩხუბი კი გასაგებია რომ მოუტინიო საიდან მოიყვანეს გასაგებია მოუტინიო არ იყო ინდონის მებრძოლი რო UFC ანუ კი ანუ შონომალისთან მიახლოვებული დონე არ იყო მაგრამ იქ რაც აჩვენა ომალი მე გიყო კრივის მასტერ კლასი რაც ჩაიფიქრა ყველაფერი გააკეთა სტელინგთან კიდე ძალიან მაგარი სტეპბექი და მარჯვენა ჩაოსო და ეგრევე მოწყდა ნუ უზუსტესი არის რა მაგრამ მერაბია იმ მებრძოლებთან შედარებით მერაბია ძალიან ბევრჯერ სტრაფიც და გადაადგილება და ფუტვორკი არანაკლები აქვს ომალიზე კი. ანუ ძნელად დასაჭერია რა. აი მასე ადვილად ვერ დაიჭირს. მოდი დავბრუნდეთ უკვე საქართველოში და ვილაპარაკოთ საქართველოში განვითარებულ მოვლენებზე, ზოგადად კომბატ სპორტებში. როგორც ვიცით, საქართველოშიც უკვე ნელ-ნელა დონე იმატებს, როგორც მუშტიკრივში, ასევე MMA-ში. MMA-საც უკვე აქვს რამოდენიმე ორგანიზაცია საქართველოში, რომელსაც ну უკვე ძალიან კარგ დონეზია და მოდი რომ დაუბრუნდეთ უკვე მუშტიკრივს სადაც ესე რომ ვთქვათ საქართველოში მუშტიკრივის ერთ-ერთი წარმომადგენელი და სახე არის გამა ორგანიზაცია გამა რომელიც ძალიან მოკლედროში ძალიან ბევრს მიაღწია ძალიან მოიხვეჭა ჰაიპი ძალიან მაგარი სპორტსმენები შეიძლება მე თამამად შემიძლია ვთქვა რომ საქართველოში ანუ საბრძოლო სპორტი ერთ-ერთი არის გამა რომელსაც ყველა უყურებს. აი სადაც არ უნდა წავიდე ყველგან ისიდან გამა. ყველგან. ბევრჯერ მე აი ხა ჩვენ პირადათაც გამას მებრძოლები ვართ და ძალიან ბევრჯერ მქონია ის მომენტი რომ აი თუნდაც ესე რომ ვთქვა აი ტაქსში ჩამჯდარ ვარ და ორი ჩხუბი ჩავატარე და სადაც აი ტაქსის უთქვა მაგალითად რომ ანუ შენ ხო გამაში ჩხუბობ და ანუ ესე რომ ვთქვათ მებრძოლებისთვის ძალიან კარგია იმ მხრივ რომ მოუპოვა ცნობადობა, ხალხს გააცნო, ნუ ზოგი მებრძოლია ისეთი საერთოდ რომ სპორტს უკვე დანებებული ქონდა თავი და მე მაგალითად დავანებე თავი რაღაც მიზეზების გამო, ტრავმების გამო 2020 წელს და ეს გამა რომ მოვიდა მეც მოვედი. არა მე ასე სპორტში დავიწყე ისე ვარჯიში. პატიოს ატოცემ გამას ზოგადად ამ ღია კარს რა. პირველ რიგში, იმიტომ რომ მე მაგალითად მებრძოლი არ ყოფილვარ არასდროს, ერთი ჩხუბი მაგ ბავშვობაში შევედი კრივზე და ერთი ჩხუბი ვიჩხუბე, ერთი მოგატყეს სამოდი. ძალიან მაგარი ცემეს რო არ მოგატყუოთ, ვიღაც სომეხი ჩემპიონი თბილისის და ნუ უბრალოდ ვიცოდი რა, რაღაცა ესე ვიქცოდი.
გამა სრულიად შემთხვევით დაჟე ვერც მოგიყვებით, ისე შემოვიდა ჩემ ცხოვრებაში და ხუთი ჩხუბი ჩავატარე. Ორი წავაგე, მაგრამ ხუთი ჩხუბი ჩავატარე, ხალხიც ცნობს, იმიტომ რომ ნუ ეხა არ დავკარგავ ჩემ თავს, რომ რაღაც ხრივ ლაპარაკი შემიძლია, მაგრამ თავი ის არის, რომ გამარ ვარ ყოფილიყო მაგალითად ჩემთვის პირადად. ბევრი რამე მე პირადად არ მექნებოდა რა. კი, მეც მინდა მაგაზე ვთქვა, რომ გამა რომ არა, ნუ ჩემი ესე ვთქვა სპორტული ну карьера შეიძლება დავარქვათ სამი ბარცხი მაგ სამიდან მაგრამ ну შეიძლება და რაღაც სხვა მხრივ წასულიყო კონტკარიერა კონტკარიერა პირიქით იყო შეიქმნა ასევე საქართველოში ახალი ორგანიზაცია კონტენდერ ლიგა სადაც ჩვენ ვიქნებით ესე რომ ვთქვათ ერთ-ერთი წარმომადგენლები დავითი და აკაკი და დავითი იქნებიან კომენტატორები მე პირადად ვიქნები ბექსტეიჯზე და ბიჭებს ჩხუბის შემდეგ გამოვართ კომენტარს და გავიგებ მათ გრძნობებს კონკრეტულად ჩხუბიდან. პიტი თქვენთვის უკვე კარგად ნაცნობი პიტი იქნება წამყვანი ამ ჩვენი კონტენდერ ლიგის და ასევე მინდა ორიოდე სიტყვით შევეხო იმასაც, რომ კონტენდერ ლიგა უშუალო თანამშრომლობს გამასთან და რომელი მებრძოლიც მინდა რომ ეს კარგად დაიმახსოვროთ კონტენდერ ლიგის მებრძოლებო, რომელი მებრძოლიც გამოიჩენს თავს კონტენდერ ლიგის ჩხუბზე, ავტომატურად ექნება შანსი, რომ გამოვიდეს უკვე გამას თავარ ლიგაში და გააცნოს ხალხს თავისი თავი და თავის ესე რომ ვთქვათ წარმატება და ჰაიპი მოიხვეჭოს და საფეხურებზე უფრო მაღლა და მაღლა ავიდეს. ეხა არ შემიძლია არ თქვა რომ ეხა ჩატარდა ივენტი კონტენდერ ლიგაზე და ძალიან ბევრმა მებრძოლმა უკვე წარმოიჩინა თავი. მე ვიყავ კომენტატორი და პირველივე სამი ჩხუბი ისეთი ჩატარდა რომ ეგრევე ნოკაუტი ვერც გადმოვეს ემოციები ისე გაოცებული ვიყავ რა არ ველოდე ხა ამ ბიჭებისგან უმეტესობა გამოუცდელი იყო და აი ესეთ ნოკაუტს არ ველოდებოდი კარგად წარმოაჩინეს თავი და ჩემი აზრით ეს ბიჭები გამაშიც თავის სიტყვას იტყვიან რა და ბოლოს სუპერ ვარსკვლავები იყვნენ ზალი და ლეტო მაგათგან მართლა არ ველოდი ისეთი ჩხუბი ვერაო აი რომ მოხვიდე საერთოდ ქუჩიდან რაღაც ცუდ რაღაცებს აკეთებდე მოხვიდე და აი ესე დადგედა იჭუბო სამი რაუნდი ძალიან რთულია და ჩემი აზრით ყველაზე სანახაობრივი ჩხუბი იყო მაგათი რა ბოლოს კი კონტენდერ ლიგაზე მეც ხა წამყვანი ვიყავ და დიდი სიამოვნება მაგათი ჩხუბს ჩემი აზრით დიდი სიამოვნება და დიდი კითხვის ნიშანიც დარჩა ამ ჩხუბშიც იმიტომ რომ კი იმიტომ რომ ცირედი უპირატესობით მე მახსოვს რომ როდესაც საჩთან მივედი რომ გამეგო რომელი იყო გამარჯვებული მითხრეს რომ სულ ძალიან ცირედი უპირატესობით იყო ზალბაზაღოა გამარჯვებული და დღეს მეგობრებო სტუმრად გვეყოლება ну албат უკვე გამოიცაც მაგრამ დღეს სტუმრად გვეყოლება უკა აკოფიან ყველასთვის ცნობილი ზალი და დღეს ალბათ მიხვდებოდით ვინ იქნებიან ჩვენი სტუმრები იქნებიან ზალ ბაზაღოა და ლეტო კიდევ ერთხელ წარმოადგენ ზალას და ლეტოს ძალიან მაგარი ბრძოლა ჩაატარეს და მე პირადად არ ველოდებოდი ასეთ ძალიან მაგარ ჩხუბს სამივე რაუნდი ბრძოლეს ბიჭებმა და ძალიან რთული არის დამერწმუნებით სამი რაუნდის ბრძოლა თან ასე მაღალ ტემპში უბრალოდ ქუჩიდან მოსული ადამიანისგან მე გეუბნებით რომ ბევრად მაგარი ჩხუბი გვექნება მე ვთქვი ვაფშე ესე მგონია რომ მათ რევანში მაგრად გაასწორებდა იქიდან გამომდინარე რომ უკმა ყოფილო არ ახლა ეს რომ ეს ეზის უკვე არ ციყო აი საერთოდ არ ციყო ეგ ჩხუბი და რევანში შევაპარაკე და მე მოგისმენი აი მე არ ვთვლი რომ აი ან შენ მოიგე ან მიწავაგე აი ერთი წამით არ მიჩნია აკ რას მაგეთო უნდა ვიჩხუბოთ თავიდან რომ თვლიდე ახლა რა რაც მოხდება იმენა ჩემ ესეთი ჩხუბი არ იქნება რომ შენ ისე ამდენი ხანი იდექი და რაც გააბზგაბდა რაღაც თემები და რა და ახლა ვიჩხუბოთ თქო გეუბნები და ვიჩხუბოთ რაღა გაუჩერე უახლო ეს დღე შე რა პროსტო ორი კვირა ხო მართლა ვივარჯიშე, ცხოვრებაში არ მივარჯიშია და ერთადერთი იმას ვაღიარებ რომ უნდა ივარჯიშო იტოქში, რომ არ მოკვდე და ესე რომ არ დაიღალო. დავშე, აგერ ხო უსმენე ხე როგორ უდარზია მომწონს, უეჭველი ვიცი რომ იგივე ადრზე იქნება და მე შენ გეუბნები რომ დაგასრულებ რა, ფაიზაღი დაგასრულებ ვიცი რომ დაგასრულებ. ან წინაზე ვერ დამასრულა და ეხლა ასე. აი, მინა დაგამთავრებ რა. უეჭველი, კეთო. აი, როგორ წინაზე დამამთავრო რა, ეხლაც ისე დამამთავრებს. რაღაც ერთი განსხვავება იქნება, ეს დამთავრდება. ბოდიში, ბოდიში ხო? ანუ რას შეთავაზებ ისეთს ახალს და განსაკუთრებულს? კარჩე ქულები თუ მოვიგე წავაგე.
Kagiti shab, zbrenete, am shemoktavazut, am istaus wakalet, am shemoktavazut, shef. Ais cine da deba, romelis ertmane chi kondat. Anu, Leo Baz Bazros, Anu, Ucure, Mașina, Megana, Hedra, Anu, Boda, Scoheda. Ucure, Rai Baz, Riaga, Sosibina, Egi, Hoeg, Baz, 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 Sosibina, Egi, Bicho, rogoriko, ara rogoriko, ara rogoriko. Meri itqen, ara, tsarmi. Ai rogoriko, anu ra dagavori. Rogori bonda vin tsagebda satnavich midioda tavis gzaze. Chemi gza iqos, me midiodi soplis gzaze, zmoro chotakhani. Ara, imena chvaria gozushvili viqo. Ekhla iso chkhobi moguva, chemi. Iseti do isego docenti shvili kha shechema gelaparakebito ari iqo ese. Aba geumnebi zmao. Iqo zmao. Rogori, rogori bazari. Ekha gavla khava. Paramedze vibazret, gadaverti. Ara, rogori bazari, ra iqo. Ho, modi nakhot ra. Video studio. Ar nakhi, ai ra bazari iqo. Tso, kho sheizleba ro. Kho sheizleba mas ro utkha ra, kho sheizleba, ar sheizleba dadze. Kai, si amini. Kai, bichas ar vakdebu khelkhushi, ra kho sheil, midi zma nakhi. Gadzre, dros karga bechkareba, shechem. Midi. Ara gadaakhvi. Midi gadaakhvi, kho. Ara mets rogors vakhsos. Rogors gakhso ke datsmnebuli makhsos, pegze gavti chavar. Mi kho makhsos, ra tsvibaz. Kai, da is autsi, masa autsi. Ertsa. Chota gadaakhvi. Tan aqurebini ra. Sunt uciage, ertița, usmine, usmine. Ești tam, aviți emoții, zma, gada, ahti. Are, are, usmine. Are, usmine. Are, ertița, usmine, stai, ești adus. E hva, ești, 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 Bolomde nu usmi. Au amis es rato mutla dar daibada, bicho, rato ini motkhna Simona, gadamria. Eti tsami daitsade, jenvani tsarize, daitses. Ai, kaige magas arvizao. Ai, aha. Eti tsami daitsade, bolo tsamia, bicho. Chemi detexi, vitonebe iqo, chin tu pirshi ar moqsiam. Eti tsami usmi. Midi brat, midi. Ai, ara, ara, da, vaime, vaime, zal, da, ești așa. Da, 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 Culebi caua ghe, tu mowi ghe, tu ga mowi ghe, rasui zau ta, tu caua ghe, rasui zau ma, visu e bazrebi, ga gania fuflandera, ai, sa ti imizis, bicho, te gan mowi ghe, mowi ghe, agarmi gera, mi am zis, mașin, sanam, magas ceabare, dam, chicos, ronah de adegre, gam, ketebelia, de patare, sa nu. Ciu ma, ame tomare, da, da, ui gere, bro, gam, ketebelia, aru, da, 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 Patara zeda, tau tam fel. Da, șen inzahisro, patara. Leto inzahisro, ese iqo. Tkuen gaqt matchrevashi, shegizliat chainishnos es chubi. Tu ese orve mkhare, svada svada rames inzahis, modi ese uknat, ro ekhla davdot. Oficialurad, oficialo kamerebis tvatsi. Pulseli kara, mozadebulebi, mozadebulebi. Bazavi aris. Are ise rogorc iqo, ise mase mag shetakhvebaze gavchelet is. Ai ekhla rats. Ara, davad mat. Mă tu șei nimeni, zadens mocsemet, kida taus dagi hrimet, kida monaster și midiuar, kai bolom de romous, mi-am avideu. Kai, modi monaster, gadavaste. Mara mezevila para, ko ce har satana. Arvar satana, mevar matmadi develi, da gadi, ho satana, ca amuga se gumita. Mă nervi ulicațiuar, ce mod zma, omgamo ulicațiuar, mi-n dai, hai, zvirișuli mai mult, a? Makla geumnebi, brat, luboi vremi arvici rasuiza.
გეუნები მე შენ მოეშვი აქ დაღლიშილო მე მოეშვი მეთქი მე შენ გეუნები იმენ მსახიობ დადიო და მეკია რომ მსახიობი ესაა მსახიობი ჩამაძაღლე პირობას გაზრდო გამაზეთ სადაც ჩვენ ფოტოს ნახავ ძმა ზაალა პირში ჩატენის და რამე ყველანაირი მაზი გააკეთეთ ასევე მიიღებ შეკვეთებს ძმა შუაჭხუბში ეგრევე ტკაცან ეს ბესოს გაშენაბოზარო და რამე ამერიკიდან პანგური ჩემო ძმაო გიორგაზი და დავაი რა კონტრაქტი და რა შესულდება წაგების და მოგების ვაფშე შემიძლია კიმ სექსუალურად ვიზალადო შუა რინგზე. აი, კაი, დაიწყე. უხერხულში ჩავალდო. აი, პორნოებს სახში ჩავალდო. მივიდე ესე ვითომ ბაზარი, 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 ბაზარი მიუჯდე. მიდი, მეიწია, ნუ გერიდე. აი, ბიჭო, ნუ გერიდე. ხო, ჩემთან. ბიჭო, მე თომარე. ჩვენი ძმა ლეტო ზადარი ნებისმიერ დროს. როდესაც ქართველი ვაჟკაც ითხოვს ღლა. აი, არ არის მზად. ნახე, არ არის მზად. აი, ნუ გერიულა, ბიჭო, ეხა არის ჩვენ. აი ეს მასა, ბიჭო, ეს მასა, გადამშვითის. აი, ბიჭო, ვიზე, მალე მოვაგვარეთ. რევანში დაიცადე, ბიჭო, საერთოდ ერთი წასვლა. ერთი ლეტოს უნდა რაღაცა შემო. ლეტო ვერ ლაპარაკობს, ბრატ. ლეტო, ისეთი დაკოქილია, მაღალ ხმაზეა იმენა ჩაწერი, დაიცადე. ლეტოს არ უყვარს. მე თუ წავაგებ, თმას შევიჭრი. მოდი. და შენ თუ წავაგებ, საყურის გაიკეთე. არა შესულელი არ შემიძლია. პროსტა გავიხრიდავ, ჰა, მოდი. არა, საყურის გაიკეთე და იმის. გაიკეთებს, ვარამე მოითხოვე ჩემო ძმო. მეც მას არ ვიჭი. არა, ჩემო ვიგებ და წავიგებზი არ არის, ხო არის ზოგი ისეთი რაღაცა არის, რაც შინიგნა განაცვი, იმიტომ იმითაც ვერ ახსნე გაიგე, რომ ვიჭველი მოვიგებდი ვიცოდით, გაიგე? პროსტა არზის შემში და შენით მიშეტრა, არ ამგონი ეგეთი რამე როი. არზის როგორ არო, ანუ არზის საყურეა. ამ საყურე რო გაიხრით რა პონტი, ანუ შუა. ბიჭო, მომისმინე, ჩემს გარდა ჩემ ოჯახს არ ესიამოვნება და ისეთი გადაწყვეტილებას მივიღებ, რაც ჩემზე აისახება. მარტო და მითხარი, რას მარტო ჩემზე აისახება და მე გავაკეთებ მაგას. აი მაშინ ანუ იმენა აი რაღაც. აი რაც გინდა ნებისმიერი თქვი რა გინდა. ტრანს და ესეთ ტიპს ხელს დაარტყავ. დედის მუტოს არ მომ. აი იმენა შუაშია, დებილია, ბიჭო. გეთქვი, იმენა ხელს. რას მიკეთებ, ხას აჯავრებ ჩემზე ხა თუ რა გინდა. ხელს დაარტყავ იმენა. დედას არ მოუტყავ. არა, დედას მოუტყავ. აბა დაუარტყავ. იმენა ხელს, სუფთა ხელს დაარტყავ, ქათამს, ქათამს. აუ ეს გურბუში გადავარ, ამას დაღუპავს ეს წერ. გამოიღე ჩრე ბაზროზე. ბიჭო, მაინტერესებს. აუ რა გინდა. აბა რა გინდა, საყურეს არ ვიკეთებო და აი გეუმე. დავჭრი ამ ნაბოზს. მოდი ესე. ესე ისაკიც მოიძახთ და მე არ უნდა გრიგდება. და ولის ნუ მაგწიდა ჩემი რა და რა ხალხი გამოგეთქვი რა დიგინერატი ორი წამოგეთქვი ახლა დიბილია სველიც და თმას წაგებულმა ვაფშე ამას ისედაც არ აქვს ჩემი დედა წარბი წარბი წვერი თმას წარბი მოდი წარბები ორი და ნარავნი იქნება მოსულა დავაი წარბები ბოლომდე ბოლომდე ორი ბრიტვი აი ორივე იასნიათ ყველაფერი და ორივე ბრიტვა უნდა ესე წარბები აი ეხლა სახე დავიჭი და ამინო წარბები არ ქონდა აი იქვე რა და პახოდუ შენ თუ მოიგე მე თავზე მარტო ლუს დავიტოვე და შენ თუ და შენ ისე მე დაიტოვე მარტო აი გაიმედლოთ არა, წარბებსაც იზავ, წარბებსაც იზავ. წარბებს იზავ და ერთი თვის განმავლობაში რო დამირეკავ ვიტაქსავებ, სადაც მე თვითა გატარებ ყველგან. არ მინდა. ყველგან გატარე, ბიჭო. არ მინდა. აი, თმას არ ვეხები, როგორც შენ არ ეხები ყურს და საყურეს, მოდი ეგ. წარბები. ყველაზე ნარავია იქთან. აა, კიდე მოიფიქრე. იქვე, იქვე. სადაც ჩაგელაპარა, მოიფიქრეთ რა უნდა. აი, სისხლიანზე, სისხლიანზე ბრიტვა უნდა გადავა. შეგვიძლია უცებ შევატრიალოთ კადრი იქეთკენ, სუ თეთრია და შნელ და რამე შეუ. ბიჭო, არა, საქერო ექნება იმენა გასისხლიანებული, აი სისხლიანს. განა საპონია რაღაც, აი ბრიტვა უნდა გადავატარო, აი სისხლიაზე. აი, დავაი, რინგზევე პარკი, რინგზევე პარსავს მოგებული წაგები. მოსულა. დავაი ჩემი დედა ვატირე, წამოიღე ბიგი, საფახ მეც გეპიცები, არ მომხდარა ბიჭო, თქვენთან ეხა მე ამას უზავ, მოუგებ და გავპარსავ, მეტი რაღა უყო ბრა. თაიზაღია. ვირმე შეგაკეთე. ბიჭო, დიდმა ერთი ქულით მოიგო თუ რაღაცა და იმენა დაფრე, თავი ტაისონ. დედას გეპიცები. რა გჭირს ბიჭო? ამან რომ მართლა სადღაც მოიგო, შეიძლება ბოლოს შეიძლება. თავი ჩამოეკიდო. შეგი მოგაკეთე. შეგიძლია ხომ ამას? ლეტოსთან შენ გამოიწვია როგორც ვიცი ზაალი. კი. რამ გამოიწვია შენში ეს ინტერესი რომ ეგრევე პირდაპირ და მე ვიცი ვაფშე არ იყო ის რა ყლეობა მაგრამ აყლიოზმა ჩემო ძმა ეს არ არის დავაგე ის რა იყო აი ეგ რომელი აი ეგ ყველაფერი რომ ნახე აი ერთ-ერთი ჩემი თვლი რომ შენ რა გორიჩხვი ნაყოფილი ხარ შენი ჩხუბი არა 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 ბიჭო ეგ იყო აი 1000 მეტი შემიძლია ბიჭო ყველაზე შენ ხო იცი როგორ მეკინდა შენ თვითონ ვებაზრობდი როგორ მეკინდა ბიჭო მოდი ეხლა იცი რას ვიზაო ისე ვიუარჯიში აი იმენა უპატრონო გონია ხო უეჭი და მოიყვანე
როგორც კამაშია, კამას თავარი ლიგაში როგორც არის, იუვენტუსის თავარი ჩუბები ხშირად არის ხელთათმის გარეშე. თქვენ როგორ ფიქრობთ, მომავალი ჩუბი არის თქვენი სურვილი, იმიტომ რომ წინა ვიდეოშიც, ანუ იყო ისეთი. ბაჟი კაკა, გააქ შემოძმაო. მე ბენზინი მაქვს, დავაი გააძრე მინი. Რა მაგარი კაცია, მომაკლები. Რა სამბო, არა, ძმალი ამისგან. Რა მაგარი ის შიშველი ხელები და შტირით ვიჩხუბე. არა, არა, გაგისტორდება მაგარი ძმა. შეიძლება გავისწესო. ბიჭო, პროსტა გამიჭირდა რა და მომდი მაგაზე. იცი როგორი მომენტია? რამე, ერთი მორტყმისგან გამიხეთქო შეიძლება, და. სპორტსმენი ვარ და ესეთ რაღაცას გეტყვი, რომ შეიძლება უფრო მეტი შანსი გქონდეს, იმის რომ ერთ დაფაში დავსვა, ხო? არა, ბრატ, ერთხელ გავლა, ხო და ვლახე. ბიჭო, ჩვენ არც ერთს არ გვინდა რეალურად მაგის მუღამი და წინაზეც ვიბაზობთ, ხო? არც ერთს არ, ეხლა უყურე, ხო, ეხლა უყურე, ხო, ეხლა ერთი რაუნდი. ხო, და ეხლა უყურე, ხო, ეხლა უყურე, მე ხო არ ვიცოდი, ეხლა რომ გავვედი, ხო, ეხლა ნახე რატო შეიცვალა და რა შეიცვალა, ეხლა მე გეტყვი რა. ანუ მე და ამასაც ანუ არც ერთს არ გვინდოდა, რომ რაღაც პროსტა ეგრევე დავარდნილიყავი და არც ერთი არ დავარდი, ჩხუბი გვინდოდა რა და ეხლა რომ გავიდე და პროსტა ხელი გავიქნიო ან გაიქნიო და გაგვივარდეს რომელიღაცამ და ვსო მურჩეს, ეგ ვაფშე არ მინდა. მინდა ისევ რომ ვცემო. ბიჭო, იმენა მინდა. ან მე ვაფშე არ ვცემო. ისევ მინდათ ესე იგი სამი რაუნდი მაგარი ჩი. მე სულ დავდივარ კატანით. კატანა თუ არ მოქვს ხელები, მოქვს და სულ ჩეხავ და ისევ დავჩეხავ, როგორც ხო, ან კატანით ან ისევ. სადვიტო კი არა ისეთ. ეს სიტყვა დარბაზო, შემოძმო. ბოშყვეს ასას სიტყვის ფაიზავი გამკეთებელია. პროსტა ერთი ორი ჯერ რაღაცა მერე რა ამან. მამ. ჩემი როდის იქნება? როდისაა ვაფშე ისინი გითხარით და გეტყვით? მარტში გინდათ ჩუბი? მარტში, მარტში მე ყველა მიცის და ყველა მიცის და შევთანხმდით კიდევაც იმაზე, რომ მარტში რაღაც გადაღებები მაქვს, ანუ მარტო ცალკე რაღაც საქმეებიც მაქვს, რომ ანუ კონკრეტულად ამას ვერ უთმოდ. მარტში არ ჩუბი შეიძლება, ანუ აპრილში. აპრილში ბაზარი არ მარტს, მარტი მთელი მარტი რაღაც შემი საქმეები. ხო, ხო, აპრილში. იყო საქმე. თან აპრილამდე კარგი დროა და კარგი გულია. კარგი ბიჭებო. ხო, ლოგიკურიც იქნება. ანუ შეიძლება არბებზე შეთანხმებას შედგა ყველა კამერებას მიგინერა სამა მოლაპარაკე ყლე გამოუშვა და ყავა არ გაქვთო და მოგიცურე რა ბავშ 90-იანების ბავში რა იტყო 90-იანები წავედი ეგიცი როგორი ბაზარია რომ მოგტყნეს ტრაგზე რა დაგაწერეშო კაგდაწი მოკლედ მეგობრებო დღეს ჩვენი სტუმრები იყვნენ ზაალ ბაძაღუა და ოთო ლეტო ეხლა კი მოდი ვნახოთ ბიჭების face to face. Face to face. Come on, come on. Come on, motherfucker. Come on. All right. მეგობრებო, დღეს ჩვენი პოდკასტის სტუმარია ლევან ჩოხელი, ქართული MMA-ის მებრძოლი და ორგანიზაცია ბელატორის მებრძოლი. მოგესალმებით ლევან. მოგესალმები ლევან. სასიამოვნოა შენი ესე გაცნობა. მე დიდი ხანია, ესე რომ ვთქვათ, გადევნებ თვალს, როდესაც საქართველოში ჩხუბობდი იმ დროიდან. ძალიან ბევრი ჩხუბი მაქვს შენი ნანახი. და მინდა გითხრა, რომ ძალიან მესიმპათიურება შენი ჩხუბის სტილი, როგორიცაა. და ძალიან გულშემატკივრობთ, ესე რომ ვთქვა რა. ორიოდე სიტყვით მინდა მართალია, ეხლა დიდი ხნის უკან იყო შენი ჩხუბი საბაჰომასთან, მაგრამ ისეთი ეფექტური გამარჯვება ქონდა ნამდვილად. ეგ ნოკაუტი ერთ-ერთი საუკეთესო. კი, საუკეთესოა. მე ვფიქრობ, რომ ორგანიზაციის ისტორიაშიც ძალიან დიდი ხანი ტრიალებს ეგ. და ორიოდე სიტყვით მინდა შევეხო იმას, რომ ანუ რამდენად ქონდა ეგ ყველაფერი დაგეგმილი, იმიტომ რომ როდესაც ჩხუბის პროცესს უყურებდი, რამოდენიმეჯერ გაუმეორე ეგ დარტყმა, სანამ მაგ დარტყმამდე მიდიოდი, მიხვიდოდი და მაინტერესებს ვარჯიშებზე ამუშავებდი თუ არა მაგ დარტყმას და ანუ როგორ მიხვედი მაგ ფინიშამდე. მოგესალმებით ბიჭებო, მივესალმებით თქვენს მაყურებლებს და მინდა წარმატება გისურვოთ ახალ წარმოწებულ პროექტში. კაი ხარ, მადლობა. რაც შეეხება ჩემს ბოლო ბრძოლას, როგორ იყო, იცით,
თავიდან მოსამზადებელი კემპი გავიარეს საქართველოში. Და როდესაც პირველად შევედი ჩემს დარბაზში ვერფის ტყავსანში, ჩემი ქართველი მთავარი ტრენერი ვინც არის, ბექა ელიბაშვილი, მიყურებდა და პირველივე ვარჯიშზე მითხრა, რომ ფეხით უნდა გაგათიშინო, ზუსტად ამ სიტყვებით მითხრა, ფეხით უნდა გაგათიშინო და იმდენი ფეხის დარტყმები გავაკეთე ამ მოსამზადებელ კემპში, იმდენი ფეხის დარტყმები გავაკეთე, რომ აი ბოლოს უკვე აი ყელში მქონდა მეტი ბოქსი გავაკეთე ფეხზე, რა აღარ მინდა ფეხი, უკვე კარგად არის ყველაფერი და რაც შეეხება დაგეგმილი იყო თუ არა, აი დაგეგმილი იყო ონ ცოტა სვანაირად. მოგიყვებით გრძელი ისტორია და მოკლედ მოგიყვებით. მოკლედლიანი კემპი აგებული იყო ფეხით დარტყმაზე. ყველაფერთვის მზად ვიყავით, როგორც ჭიდაობისთვის, ასევე ხელები ჩხუბისთვის, ფეხები ჩხუბისთვის. და მივდიოდა მეტი დატვირთვა ფეხზე მივდიოდა. და როდესაც ბოლო ერთი კვირა უკვე ფაით ვიკი იყო, ირლანდიაში რომ ჩავედი, ისე მომხდარ, რომ ჩემ ტრენერს ერთი ორი დღე დააგვიანდა და სასტუმროში ვიყავი მარტო. ეხა ფიქრობ და ჩხუბამდე ვფიქრობ ხოლმე ჩხუბში რას გავა, არასოდეს არ ვფიქრობ ხოლმე ბავშვობაში ერთი ორი ჯერ ვფიქრი ამას გავაკეთებ, ამას გავაკეთებ და საჩუქრად რომ შევედი ვაფშე სხვა რაღაცეები მოხდა და ხუფლებ მე გადარფო გჭირდება რომ ამას გეგმავდი და სხვა რაღაცა ხდება ცოტა ძნელი არის. და იმის ბავშვობის მერე ალბათ 17 წლიდან აღარასოდეს აღარ დამგეგმავს ამას ვიზავ ამას ვიზავ რა რო შევდიოდი ხოლმე იმპროვიზაციას მიმართავდი და ისე ბრძოლობდი ხოლმე სო. მოკლედ ფაით ჰუკში ვარ და ხა ფიქრობ. იცით რომ ის მესამე მოწინააღმდეგე იყო ტოპ ტიმიდან, ხო? და ტოპ ტიმი ხა სოფლიოს სამეულში შეიძლება დაასახელო. კი, რა თქმა უნდა. ის ერთ-ერთ საუკეთესო დარბაზი არის. ვაუ, ეჩხუბები ტოპ ტიმს კიდე. სპარინგ პარტნიორი დასტინ პორი იყავს. მაიკ ბრაუნი კიდე ბრაუნი თვითონ გონი ტრენერს. მეთქი ჩემს შესახებ ხა ყველაფერი აკითხული ექნება, ყველა დეტალი გათვლილი ექნება ჩემზე და რა გავაკეთო ისეთი რომ არ მოელოდებოდეს და ხო იცი რომ წარმოიდგინე რაღაცას და ჩემს ფიქრებში ყველაფერი გავაკეთე საერთოდ ფეხი დარტყმა, ლოუ-კიკი, ტანში, თავში და ჩემს ფიქრებში ყველაფერი დამბლოკა საერთოდ. მე უთხრათ რაღაცნაირი ისეთი აი ის კონ რაღაცნაირად დგომი და ხელ რომ ურტყავდი რაღაცას ხელებ უბრალოდ წოდა აი დაცვა არ ქონდა და ამ ჩემს ფიქრებში გაუშვი ჰაი ფრონტ კიკი და რაც მოხდა ნოკაუტი ჩემს ფიქრებში მოხდა ზუსტად იგივე რაღაც აი და ძალიან ის იყო და იმას ფიქრობდი რომ მეთქი რომ გავთიშავ ესე მე აღარ დავარტყავ თქო რა კონ იმას აქვს ვაგეთ მაჩი და ანდერსონს ყველაკეთებული ესე რომ გათიშეს და განა და აღარ უტყვა და მეთქი მეც ეგრე უნდა გავაკეთო თქო და მარა ჩხუბში რო ხარ ხა თქვენს ხა ნაჩხუბი გავთ და ისეთ რო იქ ვაფშე სხვა ჰორმონები და ემოციური აა იცი რა მაინტერესებს რა ინტერესებს და ბოლომდე ვერ ავასრულ კი, აი რა გზნობა დაგეოფლა, როცა შენს მიზანს მიაღწე, რაც ჩაფიქრებული ქონდა, ამდენი ხანი ვარჯიშობდი, აი როცა დაინახე, რომ მოხვდა, დაეცა, რა გზნობა დაგეოფლა, უცებ, აი სიხარული იყო ეს ბრაზი იყო თუ რა იყო, რა გზნობა იყო? იმ სიამაყეა. რო იმ გამარჯვებას რომ მიიღებ, რა თქმა უნდა, ძალიან მაგარია და მაგრამ ნოკაუტით რო იმარჯვებ, რაღაც აღმატებული გზნობაა, ჩემ თან ეგეთი ნოკაუტით, ეგეც გამოსარჩევი არის. ა ლევან, აქვე ბარემ გრძნობაზე ჩამოვარდა ლაპარაკი და მე ვნახე შენი ვიდეო ნიუ-იორკის ქუჩებში როგორ გადიოდა შენი ნოკაუტის ვიდეო რა. აი ორიოდე სიტყვით რო თქვა, აი ეგ როგორი გრძნობა იყო, როდესაც ამდენი 1000 ხალხი ნიუ-იორკის ქუჩებში უყურებდა შენ ნოკაუტს როგორ გათიშე საბა ჰომასი. მაგაზე ჩხუბის მერე ჩავედი ირლანდიიდან ნიუ-იორკში ბრუკლინში და ჩემ მეუღლემ მეუბნება რომ დღეს საღამოთი წავიდეთ გავისეირნოთ Times Square-ზე და ნიუ-იორკში რო ჩავდივართ სულ გავდივართ ხომ რაც კაი ვაიბი არის რაც ხალხმრავლობა ის რაც ცხელი იყო ამას დაალე და ძალიან მეზარებოდა ნამსავრი ვიყავი და აი მეთქი და არ წავიდეთ კა სურპრიზი უნდა გაიკეთო და მეთქი ახლა შენც მეთქი Times Square-ზე ჩემი ბილბორდზე მეთქი ჩემი ფოტო არ გადააყენო მეთქი ესე გავუკეთე
Da, ești amoxtarul tăuorit, mai însă nu dau în așa, tot au anguera, tot au rachte bodan, va arme gona, tu martel martali, tot au anguera, mi-au anguera, au analiză rachte bodan, mi-au anguera, coela mă ciubri și stai, smar. Ta zi se tira, copil, ai coela și eu îți liau, e gaget, o sra, eu alot, pofte, ce-mi smoul od neli, ora, ara nailis grandiozul, iagat, pina se bita, i-a nealcit de pe mă gast, mara, e ham, roda, e ham, storit, cu roata, s-o bit ca si da, dista, tam foi la ochul, da, e ham, nu-mi ci da, microvi de kit, se tam, are lui, ora. Ertic i tu amac, șentan, aleo. Da, ce e, leon, bașe, kit, poste, ran, noi dau am taure. E, e, gismen, leon, gismen. I tu arat tam, s-o dau, e, mă, nu ca autis mere. Dacă nu rog, rog, au mărge pe home, e, țan, ahtoane, vuli, arvor, home. Mara, Irlandia și țan, beuri, cartuele, bi, un client, dar bazic au se buli, o cartuele, Irlandia, e, migrante, bi, da. Adam was in the Nadimok Medam, zero Samjer of the Glad Caps. When I put the new church, I'm still standing down with me. I got for that. Shenil, Magadix no bad, that's on every word. Lewan, Ertik it Homak Shentan. Sheni Bolo Martsky, Rogor Switzi, Iko Prelimepsi. Magram Sheni Martsky's Shemdeg, Rat Omgats and Rogor Moher Taruzi, a grey Armochni main cards. Da, main card se aghmocheni shemdeg zedize dukve moige 3 chubi. Anu, me ma intereseps ekhla ro prelimebze damarchebis shemdeg egreve main card se rogor aghmochni. Mand eseti ragats iqo visats webzole, ro shemontavozes goiti amauchi, meotkhe nomeri iqo lightweight 70 kilos da. Ro shemontavozes tan mitkhreso autsilebeli araris ro aigo. Ubralo tu ginda anu Samozatem, samozatem, ce am modis-o da. Metki mi-a udat, metki mi-a udat la școală, mi-a udat, angul, hedau, ce am zis, am usit ligo, mara, weaver, hedau, digam, mastu, șezu, ce am dat, marți, hedau. Da, gauiar, zalian magari, campi gauiar, zalian magari. Da, solis, mi-a dat, obișnuit, argă, da, izbo, la peri, da, ethel, las, ethel, uitat, mă gaut, tare. Da, uite, ce am uitat, perșit, da, case, arui, gaui. Ce-am icoana, am ceapanit o scamit la necă. Da, imam, da, am tăuat, da, da, cu hohtel, gada, ce nazeu, ca ui, da, da, ca ui, tișe, da, da, etihel, etih, baleu, da, ca ui, keci, da, mi-au tăcut, ai hoi, necni, tu, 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 necni, scate, hoa, gana, ai se trame, dit, kiul, scan, ești mara, rogoraș, si, vers sunt ca ui, rogam, îți rau, debi, ubrau, vers sunt ca ui, da, anu, șeuț level, iar obzola ga ca acțel, ran, maxim ga dace salam de șeuț level ga dace nu. Am cu la plus mere, cu ca organizatori, bat matchmaker, mai ce ordine ro, e da o marțcli, mara, e stari cu ra, ați zgamu, am zgamu da o marțcli, da? Ce mi s-a hrăli, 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 Rachel, ce e șemne de gegrovi, mencarze pțola, mandui ca ui underdog. Ui sa-ți pțola, bădi, este ca da, umar scrbede. Da, este anglorot cu ad, contenderi sau tra, meteor pțola, da, cam nu știu. Pe hmoci vor biro simpatie tare în canțpa de organizație, este mai mult, da. Mara, bă, da, umar scrbede, nu mi-a tăiat grăza ei, da, cu meșeu țoale, da, magi smere, se arăta sau da, pola pe. Magi șemne de gegrovi, tot ah, mauri au tehet. Iar te-ai mai mult zonă, mai zonă, mai gamă, mi-a zis, gau, tișau, dar arată, vii la pară, da, mai e greu, mi-a zis, vii la tișau. Vești tot, vești tot. Am asta, mai ce cuvet. Mag e greu, zonă, dar o, tot aici se, mag tip, tan, se gamă, vii la mi-a zis, am asta, mai ce cuvet, dar arată, mai așa, mă tava, zbam, până grei, stan, zonă, da, grei, stan, zonă, ați mi-a dat, dar am asta, niște principul la duhau, vii cu rom, mi-a zis, am asta, nouă, vii la mi-a zis, vii sta, e mucra, dar arată. Leo, nici nu am interes. Ძალიან დიდი ხანი გავიდა მას მერე რაც ბრძოლა არ ქონია, ასე ვთქვათ. დაახლოებით 6-7 თვე არის გასული. Wins pickup chances მომავალ მეტოქედ და დაახლოებით როდის დაგბრუნდები რინგზე, იმიტომ რომ მოგვენატრა შენი საოცარი ჰაილაიტები და საოცარი ბრძოლები. გაიგებთ ბელატორი გაიყიდა, PFL-მა იყიდა და რაღაცები შეიცვალა. Ertat daitsas mushaba am belatoris darcha mara voprosoba PFL-ia PFL-i ganagebs qola pers ragatsebi zogi zog zog maiso malevoi bzola zog gaetsle me gametsela bzola imtoro kontrakti da ragatsebi rat shemontavazes
რამდენიმე შემოთავაზება, რაღაც რაღაც პატარა ხარჯებია, რაც არ მომწონს მე იმ კონტრაქტში და მაგაზე მეც ხა მოლაპარაკება. Და საავადოდ უკვე ამ თვეში უკვე დაალადდება ყველაფერი და საავადოდ ბრძოლის თარიღი და მოწინააღმდეგეც უკვე ცნობილი უნდა გახდეს. ლევან, ერთი კითხვა მაქვს შენთან. აი როგორც ახლა ჩვენ ვიცით PFL-მა იყიდა ბელატორი რა და ასე რომ ვთქვათ ცოტა ქაოსია რა ამ ორგანიზაციაში. შენი აზრით რამდენად შეიძლება ეგ გამოგადგეს შენ იმისთვის რომ რაც შეიძლება მოკლე გზა იპოვო ბელატორის ქამრისთვის საბრძოლველად. როგორ არის ცი? ახლა ბელატორში ყველაზე კაი ვარიანტიაც არის ქამარზე ბრძოლა არის. Da, PFL-ში ყველაზე კაი რაც არის, მილიონიან გრამპრიში ჩხუბი არის. ხა კონკრეტულად ავილაპარაკებ, მაგრამ ორივეზე არ მინდა რომ ესღაც მეს გაუსწრო, მოვლენებს წინ გაუსწრო და ცოტა მეტი ვილაპარაკო, მაგრამ ორივეზე არის ლაპარაკი. კონკრეტულად ავილაპარაკებ, მაგრამ ქამარის თარი ლაპარაკი და მილიონიან გრამპრიზე. აქ ჩაგეკითხები, ლევან ჩაგეკითხები, რომელია შენთვის უფრო პრიორიტეტული, ბელატორის ქამარი თუ PFL-ის მილიონიანი გრამპრის მოგება? ჩემთვის მაგალითად უფრო მილიონიანი გრამპრის მოგება იქნებოდა რაღაც ხრივ. როგორ არის ეს ხა? ცოტა რთული კითხვაა ხო? ქამარი კაია, მაგრამ მილიონის გრამპრის კაია. ძალიან მაგარი არის, მაგრამ აი როგორ არის ეს? აი კონ სხვადასხვა იმაზე მიდიხარ მე და სხვადასხვა გზებით მიდიხარ. მოდი ამ კითხვაზე არ გაქვს მე პასუხს და შემდეგ უკვე სიახლეს ვაუღებ, მე კიდე ვილაპარაკოთ თუ გინდა ამ თემაზე და ამაზე ვფიქრობ, რომ ბელატორის ქამარი უფრო სტატუსი არის და უფრო მაღალი განაცხადი არის ზოგადად MMA-ის სამყაროში, რომ ბელატორის ჩემპიონი ხარ და მილიონ დოლარიანი გრამპრი უფრო შენი საკუთარი ძალიან კარგი კარგად ყოფნისთვის არის. რაღაც კი ბატონო, სხვადასხვა რაღაცები არის. ეხლა მე ის გამოჩუბობ ფესტფული არ არის. უბრალოდ სახელის გამოჩუბობ და ჩემი ისტორია რო შექმნა მაგის გამოჩუბობ. კი ეხლა ფინანსები რა თქმა უნდა აუცილებელია. მაგრამ ფინანსებზე მაშინ უნდა იფიქრო, როცა უკვე ზევით ხარ. ე მაგალითად ხა თოფურია. მე რა უკვე ძალიან მაღლა არიან, უკვე პიკში არიან და უკვე ფურზე უნდა იფიქრო. რა ძალიან რაც მეტ ფურს გამოიტანენ, მით უკეთეს და რა თქმა უნდა საფხებსაც. მაგრამ ეხა ჯერ მაკდონენდი არ ვარ მე ასული ხდები, ან კიდე აღმავალ გზაზე ვარ და ეს ჩემი მამოძრავებელი ფინანსები არ არის ჯერ უფრო სხვა ხედვები მაქვს, მაგრამ გამარზე რა თქმა უნდა რომ მივადა რაღაც მე უკვე ფინანსები იქნება ერთ-ერთი. აი ერთი ანუ შენი სიტყვები მინდა რა რომ გავიმეორო, რომ ანუ ორივეს აქვს თავისი გზებიო, ბელატორის ქამარსაც და PFL-ის მილიონიან გრამპრისაცო. აი მაიკ ჩენდლერის ასე რომ ვთქვათ ისტორია რომ გავიხსენოთ რა, იყო ბელატორის ჩემპიონი, გადავიდა UFC-ში, ერთი ჩხუბი მოიგო და ეგრევე დანა ვაითმა გაიყვანა სატიტულო ჩხუბზე რა. ხო და ანუ მაინტერესებს შენ რამდენად ხედავ მაგზას, ანუ შეგიძლია რომ ბელატორის ქამრის მოგების შემდეგ გადახვიდე UFC-ში და იქ გააგრძელო უკვე შენი კარიერა? და ანუ ერთი კითხვაც მაქვს, ანუ როგორც ახლა ბევრი MMA-ის მებრძოლისთვის, ბევრისთვის კი არა, ანუ მეტესობისთვის UFC ყველაზე პრიორიტეტულია, მაგრამ ანუ ადამიანსაც და სპორტსმენსაც გააჩნია რა ზოგს ახლა PFL-ი მაგალითად უფრო მეტ ანაზღაურებას უხდის ხანდახან მებრძოლებს ვიდრე UFC რა და შეიძლება რომელიმე მებრძოლისთვის ანაზღაურება უფრო მნიშვნელოვანი იყოს ვიდრე სახელი, მაგრამ შე როგორც თქვი, ჩემთვის სახელია მნიშვნელოვანიო და რამდენად მალე გინდა მოხდეს ის, რომ გადახვიდე UFC-ში? კარგი კითხვა და ესე გეტყვი, რომ ეს თან ისე უხეშად არ უნდა გამომივიდეს ბელატორთან ან სხვა ორგანიზაციასთან. ბელატორში წასვლის მიზეზი და მიზანი იყო, რომ განვითარებული ყავი, რა თქმა უნდა, ჩემი სახელი უფრო დიდი გამეხადა და UFC-ში გადასულიყავი პირდაპირ ტოპებში.
Var mi-am dat arupi, dar pierdut și mesul i-a uitat, s-a stăzit de hat, șubam de anul, șubam, șubam, ce am dat arupi, n-am. Da, mere ca o stul i-a uitat, stăzit de camar de anul. E ticul de egari, s-a dat sahel zgare și am indihar, man, UFC și. Da, ce am indihar, mai cu asta tiro, mergul la bela, tot și atma unde camar i-am mergul, da, și am legut pe, gata, stul i-a uitat, UFC și. Și anu ese gi șeni mizani aris moigo Bellatoris kamari da şemdeg uque daumizno UFC-s kamars. E modi ese tvkat ert-erti mizani. Levan, şen tsonashi çempioni ari Jason Jacksoni. Romelmats nokauti daamartsxa Amosovi, romelis tsaugebeli iqo rogorc vici Bellatorshi. Raz pikrob matse da raz pikrob ra upiatesoba gaqs mag მებრძოლთან, მაგ ორ მებრძოლთან მიმართებაში. იმიტომ რომ თუ შენი მიზანი არის ბელატორის კამარი და ისინი ასე ვთქვათ, შენს მიზნებს წინ უდგებიან. მაგ ბრძოლაზე ვიყავი, ვიჭექი და უყურებდი და აი ძალიან ძალიან ის ემოციებში ვიყავი და აი ხოიცე ადამიანს ესე ტელევიზორიდან რო უყურებ, ცოტა სხვანაირი არის და პირადად რო ნახავ. Am Jason Jackson Strokeurev de spiradat. Era în asta era serios do da aguqva materios do da igricheba ragatsesan. Sisulele an mozdravan asta e khvdebi ese katsuri shows elementebi yachubi. Kho ar an shows elementebi sheileva kondes, mara ai ragatsnairat. Ai ragatsnairat ai არ მაქვს აი შეხედულება რა აი სიმპათიები თავარ მაგდებთან რა რაღაცა არ მევასება რა აი ეს მაგ ბრძოლის მერე რო ქვიტექი ეკვიპებში ვიჯექი აა ამასთან ბრძოლის მერე ჯეისონ ჯექსონი რო გამოდიოდა წინ მოყვებოდა ტრენერი აა დამაუსკა სახელი და ამ ტრენერს ჩემი აკაუნტ ტრენერი იცნობს და ეს ტრენერიც მიცნობს და რომ მოვიდა კომპლიმენტები მითხრა გაიჩხუბი იყო, გაიბრძოლა კონდა ისეს და შემდეგიო შენ გეკუთვნის კამარზე ბრძოლა ესე მითხრა. ჯეისონ ჯექსონთან. მარა კიდე გაიყიდა მე ბელატორ ისეს და ამ გაყიდვამ ცოტა რაღაცები შეცვალა, მარა მაინც ნახა. კი, მე ვფიქრობ, რომ ერთ ბრძოლასთან, ან ერთი ბრძოლა გაკლია უბრალოდ შემი აზრით, რომ კამარზე ბრძოლა ჩაგენიშნოს, იმიტომ რომ მეცხრე ხარ ახლა როგორც ვიცი, ველთერვეიჩი და შენ წინ არსებული მებრძოლები არ არიან ისეთ არ არის პირდაპირ თქვა არ არიან ისეთ დონეზე მე პირადად ესე ვიტყვი შეიძლება ძალიან სუბიექტურად გამომივიდეს მაგრამ არ არიან ისეთ დონეზე როგორც შენ რა ანუ კონტენდერი რეალურად ერთადერთი ჩემი აზრით და ობიექტური აზრით ხარ შენ და აი ვისთან ისურვებდი იმ ერთ ბრძოლას რომ კამბრის ბრძოლა მოიპოვო title shot ესე ვთქვა რამდენიმე ვარიანტს განვიხილავდი. უსთანაც წავაგებობლოს თემაუჩთან შემთხვევით ნეკნის გამო მაგას არ უნდა დაბრძოლა, მაგრამ მე ტრავმა მიიღო მაგან დიდი, რაც მუხლის ჩაშკა გაიტეხა თუ რაღაც. ა შენ თქვი რომ ლაითვეიჩი ებრძოლე მაგას. თუ ლაითვეიჩიდან ამოვიდა. ველთერვეიჩი ხო? აა. ის ამოვიდა ლაითვეიჩიდან. ხო. მეორე ვარიანტი ქრეისი. რეალურად პრესტამინ და ჩუბი. და მესამე ვარიანტი ეს ერთი რუსი მებრძოლი არის, კორეშკოვი, კორეშკოვი გვარად, აი მესამე არის, მაგასთან და დაბრძოლა კიდე. და ისე მოხდეს, რომ აი მაგალითად 70 კილოში ნურმაგომედოვი ჩემპიონი ხმ სადაცოლოდ, ხო, უსმან ნურმაგომედოვი კამარზე ისე მიიღო ბრძოლა, რომ ეს ტოპთან არ უჩუბია, თუ გადახევთ მაგის ბრძოლებს, ან დაგურებული თუ ხართ. კამარზე არც ერთთან არ უჩუბია კამრამდე ტოპებში არ ქონია ბძოლა და მე ჩავატარე 6 ბძოლიდან 4 მოვიგე და 4 რეიტინგის მოჩუბა მაქვს ნაჩუბიდან შეიძლება ისე მოხდეს რომ არც მომცენ ტოპი ხო ხდება ანუ ეს შეიძლება კარგიც იყოს თვითონ ჩემთვის მაგრამ ხდება ეგეთი რაღაცები ან შეიძლება პირდაპირ მესამე ნომერი მომცენ მეხუთე ნომერი ან შეიძლება რანკის გარეშე მოცემ მებრძოლი და მოგების შემთხვევაში წინ გადამიყვანო. ხო ხვდებით აი ცოტა კი არდები და რა განაპირობებს და ეგეთი რაღაცეები და ამ ახოთ არ ვიცი რა მოხდება. მოკლედ ლევან, მადლობა მინდა რომ გითხრა, რომ ჩაგვერთვე
ჩემთვის დიდი პატივია რომ გაგიცანი პირადად ჩემთვისაც თქმა უნდა. დაიხან. Და მინდა რომ აქვე პატარა შეპირება და პირობასავით დაგადებინო თუ წინააღმდეგი არ იქნები რომ როდესაც დელატორის კამარს მოიგებ ჩვენ პოდკასტში რომ ექსკლუზიურად მოიტანო და შენც რა თქმა უნდა მოხვიდე. კი ბატონო. Атмам, მინდა წარმატებები გისურვო, რაც შეიძლება მალე აღსულებოდეს შენი მიზნები, მალე მოგეგოს ბელატორის კამარი და დაბრუნებულიყავი საქართველოში. მთელი საქართველო გულშემატკივრობს და შენს ყველა ბრძოლას და ყველა სიახლეს ვადევნებ თვალყურს. წარმატებები და დაიხარეთ, ბიჭებო, მადლობა უღმესთი ნახვამდის.